დაჯექით და რა ვინი ლაპარაკოს დაჯექით დალიეთ წყალი და დაისვენეთ მოგესალმებით მეგობრებო ეს არქი მოყვარულია და დღეს ნახავთ ყველაზე სკანდალურ საუბრებს ფეხბურთელებს შორის მოკალათ თუ ჩაუჯექით ვიდეოს რა თქმა უნდა ლაიქი და არქის გამოწერა არ დაგავიწყდეთ მადლობა წინასწარ Ჩემპიონთა ლიგის შეხვედრა პორტუსა და იუვენტუსის შორის პირველი ტაიმი სრულდება 1-0 პორტუსის ასარგებლოთ. მოდით ნახოთ რა ხდება ამ დროს იუვენტუსის გასახდელში. განრისხებული პორტუგალიელი შედის გასახდელში და თან ყვირის. ჩვენ უფრო ძლიერად უნდა ვითამაშოთ, რა ჯანდაბაა, ჩვენ საერთოდ არ ვთამაშობთ, არაფერი, არაფერი და არაფერი. კვადრატო ცდილობს დაამშვიდოს. დამშვიდდი მეგობარო. ჩვენ ყოველთვის სირულად ვთამაშობთ. შენ მაგალითი უნდა იყო ყველასთვის. მეც შევდივარ ამ სიაში, ჩვენ უნდა ვუთხრათ ერთმანეთს სიმართლე, რომ ჩვენ ვითამაშეთ სირულად, ეს ჩემპიონთა ლიგის მატჩია და ჩვენ ხასიათი გჭირდება. ამ დროს საუბარში პირლო ჩაერთო. გეყოფა კრი, საკმარისია, გეყოფათ მეთქი, ხუან. ჩვენ უნდა დავმშვიდეთ და შევინარჩუნოთ სიმშვიდე, მოდით გავაგზავნოთ ჩვენი სული ჩხუბის გარეშე და შევინარჩუნოთ ძლიერი სიმშვიდე, ვისაც უნდა რომ მოიგოს. მატჩი დასრულდა პორტოს გამარჯვებით 3-2. კადრებს, რომელსაც ახლა ნახავთ, სიტყვები არ ჭირდება. შემდეგი ეპიზოდი ისევ იუვენტუსის გასახდელ ოთახში ხდება, ამჯერად სიტყვით ლეონარდო ბონუჩი გამოდის. ჩვენ გიჟები ვართ, ბიჭებო, თუ სკუდეტოს მოგება გვინდა, ასე თამაში არ შეიძლება. როდესაც ბურთ გვაქვს, ასე თამაში არ შეიძლება, ასე ჩვენ ვერაფერს ვერ მოვიგებთ, ჯანდაბა ყველა ტრაკში ვართ, თუ ასე ვითამაშებთ. ვერიაზრებ, ხომ რამდენად მნიშვნელოვანია ამ თამაშის მოგება. ერთი წელი გავიდა, ყოველჯერზე არის სხვისი ბრალი და ყოველჯერზე ვიძახით, რომ შემდეგში გამოგვივა. ავიღოთ პასუხისმგებლობა და ვიყოთ დამნაშავეები ამ თამაშში. მისმინეთ, არავით არის გაუგებრობა. აქ არის ერთი მხარე, რაც ვერ დაინახეთ, ბიჭებო. ნომერ პირველი, ვითამაშეთ 3-4, 5 თუ 6, ეს ჩემი გადასაწყვეტია და მე ვიღებ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას წაგების ან ცუდი თამაშის შემთხვევაში. ნომერ მეორე, ცირკ, ბოლო დროს მე ვილაპარაკე შენს დამოკიდებულებაზე, შენ ჩამოდი უკან, მე არ ველოდები შენსგან ხიმილს, არამედ მინდა დავინახო იდეალური ურთიერთობა. შენ არიყავი დღეს იდეალური ისევე როგორც სხვა დანარჩენები. შემეძლო ყველა გამეყვანეთ ჰენდრიკიდან დაწყებული, ყველანაირი პრეტენზიის გარეშე. დღეს ჩვენ დავიმსახურეთ წაგება, არ შეგვიძლია ბედნიერები ვიყოთ ერთი ქულით. ჩვენ უბრალოდ დავკარგეთ ჩვენი ცხოვრების 95 წუთი. შენ დაკარგე შენი დრო, მე დავკარგე ჩემი დრო და ალბათ უკეთესი იქნებოდა 21 წლამდელთა გუნდი გამეშვა მოედანზე. შემდეგი ვიდეო არასკანდალური, არამედ საინტერესოა. 2018 წლის მსოფლიო ჩემპიონატის წინ პოგბა ამბობს შემდეგ რამეს. ბიჭებო, არ მინდა ბევრი ვისაუბრო. ყველამ ვიცით, სადაც ვართ, ყველამ ვიცით, რა გვინდა და ყველამ ვიცით, რა გზაც გამოვიარეთ აქ მოსასვლელად. ჩვენ გრძნობთ ამას გულში და ვხედავთ ყველაფერს, ბიჭებო. ჩვენ კონცენტრირებულნი ვართ, არ უნდა დაგვაუწყდეს ეს და ვიმეოროთ საკუთარ თავებში. ჩვენ დაგვრჩა 90 წუთი შესაძლო ისტორიის დასაწერად. 90 წუთი, ერთი მატჩი, ერთი თამაში. მე არ ვიცი რამდენი მატჩი ავატარე ჩვენს კარიერაში, მაგრამ ამ ერთს შეუძლია შეცვალოს ჩვენი კარიერა და შეცვალოს ისტორია. ორი გუნდი, ერთი გამარჯვებული, მათი მხრიდანაც იგივეა. მათ უნდათ ეს თასი. ჩვენ გვახსოვს ევრო 2016-ის წაგებული ფინალი. ჩვენ ვიცით და გძნობთ ამას, აი აქ ის ჩვენს თავებშია. დღეს კი არ ვაპირებთ, რომ მივსეთ სხვა გუნდს ის, რაც ჩვენ გვეკუთვნის. დღეს მინდა, რომ ვიყოთ მოგონება ყველა ფრანგის, ვინც გვიყურებს ჩვენ. მათი შვილების, შვილიშვილების და შვილთაშვილების. მინდა რომ მინდორზე როგორც მებრძოლები ისე გავიდეთ, როგორც ლიდერები. მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გააზიარეთ. ეს მაძლევს სტიმულს, რომ ვაკეთო უფრო მეტი და მეტი ხანგრძლივობით, ხარისხით და მონდომებით, რა თქმა უნდა. მომართლა, როგორ მოგეწონათ ჩემი გაკეთებული ინტრო და რას შეცვლიდით, დამიწერეთ კომენტარებში.